გოგრა აუცილებლად აირჩიეთ მოგრძო, რადგან არის ყველაზე ტკბილი, აი butternut რომელსაც ქვია და აი ეს ნატურალური სიტკბო ძალიან უხდება ამ ფხალს. თანაც ყველაზე მარტივად ეს მარტო ჯიშზეც ხო არ არის, მომზადებაზეც ხო არის, არა? როგორ მოვამზადოთ აბა, შენ გიყვარს განსაკუთრებით გოგრა. მე მიყვარს ძალიან გოგრა და მე ყოველთვის ჯერ ვრეცხავ კარგად გოგრას ხოლმე, იმიტომ რომ მე ქერქიც მიყვარს. და მერე უკვე ვჭრი, როდესაც ვჭრი, არღუმელი გაცხელებული მაქვს 170 გრადუსზე, ნახევარი საათი 170 გრადუსზე ვაცხობ და მერე 10 წუთი ავწევ ხოლმე 190-ზე ან 200-ზე და გრილს ჩავრთავ, რომ ცოტა მოიბრაწოს ხოლმე. ეხლა უბრალოდ არ იყო საჭირო მობრაწვა და ისე ზოგადად მე მიყვარს ცოტა მობრაწული და სულ ბოლოს კარაქს და თაფლს უსვამ ხოლმე და აი ძალიან უხდება. რა ეტყობა ხო როგორ უყვარს გოგრა? ძალიან მიყვარს და ძალიან დაბალკალორიული, ერთადერთი რომ გლიკემიური ინდექსი აქვს ცოტა მაღალი, მაგრამ მაინც არც ისე მაღალი, ანუ მეჭმევა და ძალიან მიყვარს და მე მგონი 39 კალორია არის ხო 100 გრამზე თუ რაღაც ეგეთი ძალიან ცოტა. ძალიან ცოტა არის, კარგია.